შეფიშ შესაძლოა საქართველოს კანონს 57-ე მოხლის პირველი, მეორე, მესამე, მეოთხე პუნქტი. შესაძლოა მინიჭებისათვის საკპატენტში იმ რეკვიზიტებს, რომელსაც უნდა მოიცავდეს განაცხადი მცენარის ახალი ჯიშის აღწერილობის ყველა ჯიშის განოცისათვის გამოსაყენებელ მეთოდებს ფილოსოფიის ინსტიტუტის 2008 წლის 8 იანვრის 2022 ზანება. დაახლოებით ერთი თვეა რაც აქ ხელმძღვანელი კადრები შეიცვალნენ, ამიტომ გამვლი პერიოდის ანგარიში მოვისმინეთ ჩვენ და ვილაპარაკეთ მომავლის გეგმებზე. შეფასება ჯამში შეიძლება ითქვას, რომ მივედით საერთო აზრამდე ჩვენც, არასამთავრობო სექტორიც და სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლებიც, რომ შეფასება გვაქვს კრიტიკული, შეიძლება ითქვას მკაცრად კრიტიკული, მაგრამ შესაბამისად ვიღებთ ამ გამოწვევას და გვაქვს საკმაოდ იმედები საიმისოთ, რომ ეს ვითარება გამოსწორდეს ამ თვალსაზრისით მომხმარებელთა უფლებების დაცვის კუთხით. ერთი უმთავრესი და უპირველესი და გადაუდებელი ამოცანა, რასაც ჩვენ ხაზე გავუშვით, არის მომხმარებლის ინფორმირებულება, თუ რას მოიხმარს ის, როდესაც იძენს პროდუქტებს და სურსაც. ვილაპარაკეთ ასევე მცენერთა დაცვაზე, დაცვის მდგომარეობაზე, ვისაუბრეთ ასევე საბაჟო კონტროლის ზონაში განხორციელებულ შესაბამის ღონისძიებებს. ჩვენ წარმოადგენთ ზოგადად ნუსხა იმ კანონპროექტებისა, რომელსაც უახლოს მომავალში მიმართავთ უახლოს მომავალში კომიტეტს, სხვა ჩვეულებრივი მუშა პროცესი, რომელსაც ჩვენ კომიტეტთან ინტენსიურად მართავთ მთელი ამ ხნის განმავლობაში, რაც ჩვენ სამინისტროში ვართ.